საშელახსრულო სამინისტროს გლდანის ციხეში ინციდენტის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფს. უწყებაში მიიჩნევენ, რომ პენიტენციურ სისტემასთან დაკავშირებით მორული დეზინფორმაციის გავრცელება მიზანმიმართულად ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. სამწუხაროა, რომ გარკვეული სუბიექტები მსგავსი ცრუ ინფორმაციის გავრცელებისას პატიმართა ოჯახების წარმოების მდგომარეობას არ ითვალისწინებენ. აღნიშნულია სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში. Იგივე თემაზე სპეციალურ განცხადებას ავრცელებს სახალხო დამცველის აპარატი. ომბუდსმენი მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს და ფიზიკურ პირს თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლებელია ზიანი მიაყენოს როგორც პატიმრებს, ისე მათი ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოიარეს დაწესებულების ყველა კორპუსი, არეულობის ან რაიმე ინციდენტის ნიშნები არ აღინიშნება, ნათქვამია განცხადებაში.